გუშინდელი დღის არსი და მორალი იყო ის, რომ სინამდვილეში ხელისუფლებამ საბოლოოდ უთხრა საზოგადოებას, რომ აბსოლუტურად არ აინტერესებს, რას ფიქრობს საზოგადოება, ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ის მზად არის დაარღვიოს კანონი, ამას ცინიკურად უტიფრად უწოდოს კანონმორჩილება და რეალურად ადამიანებს სახე დააკარგვინოს, სინდისი დააკარგვინოს. და ეს ყველაფერი გააკეთოს ერთი კონკრეტული ოჯახის კეთილდღეობისთვის. ხა ვინმეს თუ ჯერა რომ ეს კეთდება თბილისისთვის, მე დეტალებისგან თავ შევიკავ, მეტომეტეს რომ ძალიან ბევრი დეტალი ეთქვა ამ დღეების განმავლობაში. ვინმეს თუ ჯერა რომ ეს კეთდება მოქალაქეებისთვის, ეს ადამიანი ან უკიდურესად მიამიტია, ან უკიდურესად არაკეთებს. აი ბატონ ზაზა, აქ არსებობს ესეთი არგუმენტი ქართული ოცნების მომხრე საზოგადოების მხრიდან, აი თუ კი სოციალურ ქსელსაც მიადევნებ თვალს, რომ საუბარია იმაზე, ის ხომ ვერ მოიკიდებს ამ მიწას და ხომ ვერ წაიღებს, ეს ხომ კეთდება ამ ქალაქისთვის, ამ ხელასივრცე იქ მთელი ინფრასტრუქტურა. მე ძალიან მაინტერესებს ამ ადამიანების აზრი. ეს ის ხალხია, ეს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც საპრეზიდენტო სასახლეზე ამბობდა, რომ სააკაშვილი მას აშენებდა საკუთარი თავისთვის, პირადად საკუთარი კეთილდღეობისთვის, რომელიც ამბობდა, რომ ბათუმს აშენებდა იმისთვის, რომ თვითონ გართობილიყო, რომელიც ამბობდა, და ეს ხალხი დეპუტატები არიან საკრებულოში, პარლამენტში, რომელიც ამბობდა, რომ უკაცრავად შქაროსნური ავტომანი იმისთვის შენდებოდა, რომ ნაციონალების მანქანებს, აი ეს აბსოლუტურად სურეალისტური მიდგომა ქონდათ ამ ყველაფრის მიმართ. ფაქტია, რომ ის ყველაფერი, რაც აშენდა წინა ხელისუფლების დროს, დღესაც ხელმისაწვდომი არის ყველას. და რატომ არ იქნება ივანიშვილის მიერ აშენებული, ასევე ხელმისაწვდომი? ძალიან მარტივად გეტყვით, ნინო, იმიტომ რომ ის ადამიანი დღეს ამ ყველაფერს იფორმებს საკუთარი ოჯახის და საკუთარი კომპანიის სახელზე. მის კეთილნებაზე იგვიქნებით ჩვენ დამოკიდებული, თქვენც, მეც, და უშო დღეს შეიძლება თქვას, რომ კი ბატონო, შედით ისარგებლოთ, რომ ბევრი არ იყვიროთ, ასე სადა უხეშად რო ვთქვათ, მაგრამ ხვალ გადაწყვიტავს, ვიცით რა, ჩემია კანონის ენაზე, ჩემია პირადია, კერძო საკუთრებაა და მინდა შეგიშვებთ, მინდა არ შეგიშვებთ. ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს იმასთან დაკავშირებით, მაგალითად ლაგუნა ვერა იყო თბილისელებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი, სადაც ყველაზე ხელმისაწვდომი იყო სიარული და აუზით სარგებლობა და დღეს ის არის დანგრეული, დახურული და ივანიშვილის კერძო სარგებლობაში. მას შეეძლო რომ ეს დაეტოვებინა მაინც ინფორმით, არათუ დაეხურა და დაენგრია, მაგრამ მან ეს არ გააკეთა. დამასაბასუხოთ გეტყვიან, რომ მაგერ მან